ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურმა იმ ერთ-ერთ კომპანიას მიაკვლია, რომელიც თბილისში ლილოს ბაზრობის ტერიტორიაზე სხვადასხვა კონტრაფაქციული ვიდეო და აუდიო დისკების დამზადება გასაღებას ახდენდა. Როგორ აფასებენ მომხდარს ის მუსიკოსები და შემსრულებლები, რომელთა საავტორო დისკებიც ლიცენზიის გარეშე იყიდებოდა. ნახეთ ჩვენი სიუჟეტი. ლილიკო ნემსაძე, ჯემალ სეფიაშვილი, ნანი ბრეგვაძე, ნატო გელაშვილი, ბერა. ეს არის არასრული ჩამონათვალი იმ მუსიკოსებისა თუ მომღერლებისა, რომელთა აუდიო თუ ვიდეო ალბომების დამზადება გასაღებას შპს-3D უკანონოდ ახდენდა. საქართველოს ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურის თანამშრომლებმა ლილოს ბაზრობის ტერიტორიიდან დიდი ოდენობით კონტრაფაქციული ვიდეო და აუდიო დისკები ამოიღეს. საქმეზე გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 199 მუხლის მეოთხე ნაწილით მიმდინარეობს, რაც 3 წლამდე ვადით თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. TPS-3D ლილოს ბაზრობის მიმდებარე ტერიტორიაზე ახდენდა აღნიშნული დისკების დამზადებას და რეალიზაციას. ამ ეტაპზე მიმდინარეობს გამოძიება საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 199 მუხლის მეოთხე ნაწილით, რაც თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს 3 წლამდე ვადით. მაღაზიები დალუქული არ არის, აგრძელებს ჩვეულებრივად მუშაობას, უბრალოდ საგამოძიებო სამსახურის თანამშრომლების მიერ მოხდა კონტრაფაქციული დისკების ამოღება. ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურის ინფორმაციით შპს-3D-მ სანო სტუდიოს ჰოლოგრამაც გააყალბა და სტუდიის დისკებს ასევე ლიცენზიის გარეშე ყიდდა. საავტორო უფლებების დაცვას სანო სტუდია წლების განმავლობაში ცდილობდა, თუმცა სტუდიის ხელმძღვანელის განცხადებით ამას შედეგი არ მოჰყოლია. სახელმწიფოს ჩართვას საავტორო უფლებების დაცვაში მერაბ სანოძე დადებითად აფასებს. ვიღაცა ესე ძალიან ტუტუცურად იღებს, გამოუშვებ თუ არა, ეს იმ წუთშივე აყალბებს. ჩემი ლოგოც აქვს მოპარული, ესე თქვა და ლოგოსაც თავისი იეტესის ნომერი 100,000-ობით ზარალი გვაქვს, 100,000-ობით მინიმუმ. აკლდება ვის? აკლდება მსახიობს, აკლდება კომპოზიტორს, ტექსტის ავტორს, აკლდება სახელმწიფოს. ჩვენ ხო დღეს განახტელები ვართ, ხო? მოგებას გადასახადს ვიხდით. სახელმწიფოს ნება ესე თქვა, თუ ეხა გამოჩნდა ესე, ხო, მე ვარ ძალიან მოხარული. ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურის მიერ ამ თემით დაინტერესებას მომღერალი ნატო გელაშვილიც მიესალმება. მისი განცხადებით, კონტრაფაქციული ვიდეო და აუდიო დისკების დამზადება გასაღება ახალი პრობლემა არ არის და საკუთარი დისკების ულიცენზიოდ გაყიდვას მომღერლები დიდი ხნის წინაც აპროტესტებდნენ. დავუშვათ დისკის და იგივე იმ კასეტის ჰონორარი იყო იმდენი, რომ მე აბსოლუტურად ყოფნიდა, რომ მიარსება არა, მეცხოვრა. ჩათვალეთ, რომ 3 წელია საერთოდ დისკის ჰონორარი არის საერთოდ დავიწყებული თემა, იმიტომ რომ თუ იყიდებოდა დავუშვათ თვეში 3,000, 4,000, ეხლა დავუშვათ არის რომ შეიძლება თვეში მიიტანო 200, იმიტომ რომ იცი როგორი სიტუაცია, რომ მაღაზიამდე არავინ არ მიდის, მიდიან მელომანები. ახლა რაღაცას ალბათ ბოლო აქვს და მე მივესალმები, იმიტომ რომ ადრე თუ გვიან ეს დამოხდარიყო. საავტორო უფლებათა ასოციაციის ხელმძღვანელი მიიჩნევს, რომ საგამოძიებო სამსახურის გადაწყვეტილებით იმ ადამიანებმა, რომლებიც კონტრაფაქციული ვიდეო და აუდიო დისკების დამზადებას და გაყიდვას ახდენენ, უნდა გაიაზრონ, რომ საავტორო უფლებების დარღვევა კანონით დასჯადია. პრეცედენტი, რომელიც დღეს შეიქმნა, მიმაჩნია, რომ არის ხელშემწყობი როგორც ავტორებისთვის პირველ რიგში, ასევე იმ ბიზნესისთვის, რომელიც დღემდე ძალიან არასტაბილურ მდგომარეობაში იმყოფებოდა, გამომდინარე იქიდან, რომ ძალიან ბევრი მეკობრული ვერსია არსებობდა იმ ლიცენზირებული ვერსიების გვერდით, რომელსაც ეს ბიზნესი აწარმოებდა. დღეს ეს ფაქტი უკვე შედგა, რა თქმა უნდა, ეს არ არის საკმარისი და ალბათ კიდევ ასეთი უამრავი ფაქტი არსებობს, რომელიც გამოსავლენია, თუმცა ეს დასაწყისი არის წარმატების საწინდარი. ტელეკომპანია კავკასია შპს-3D-სთან დაკავშირებას შეეცადა, თუმცა ლილოს ბაზრობაზე მისულებს კომპანიის კუთვნილი მაღაზია დაკეტილი დახვდა. დაკეტილი იყო სხვა მაღაზიებიც, სადაც მსურველს აუდიო თუ ვიდეო დისკის შეძენა შეუძლია. რაბედიელი შპს-3D-ს კუთვნილ კონტრაფაქციულ ვიდეო და აუდიო დაწყვლებს სასამართლო გადაწყვეტილების შემდეგ გახდება ცნობილი.